ტენტორიუმის ისტორია 1988 წლიდან ქალაქ პერმის მახლობლად მდებარე პატარა საფუტკრედან იწყება. დღესდღეობით კი მსოფლიოში ყველაზე დიდი ფუტკრის პროდუქტების გადამამუშავებელი სამრეწველო კომპანიაა. ტენტორიუმი ქართულ ბაზარზე სულ რამდენიმე წელია რაც არსებობს. მიუხედავად ამისა, დადებითი ნიშა განივითარა და საკმაო რაოდენობის მომხმარებელი შეიძინა. ტენტორიუმში კოსმეტიკურ და ჰიგიენურ პროდუქციასთან ერთად ნატურალური საკვები პროდუქტებია წარმოდგენილი. მათ შორის არის საბავშვო ხაზი, რომლის ერთ-ერთი პროდუქტი კენკრის კოქტეილია. ჩვენი დღევანდელი სიუჟეტი ფუტკრის სახლ ტენტორიუმის ერთ-ერთ საბავშვო პროდუქტს კენკრის კოქტეილს ეძღვნება. უფრო ზუსტად თუ რას წარმოადგენს კენკრის კოქტეილი და რამდენად მნიშვნელოვანია იგი ბავშვის ზრდისა და განვითარებისთვის, ამას ტენტორიუმში შესვლისთანავე შევიტყობთ. კომპანია ტენტორიუმის მეცნიერებმა სპეციალურად ბავშვებისთვის შექმნეს უნიკალური პროდუქტი კენკროვანი კოქტეილი. კენკროვანი კოქტეილი ფუტკრის პროდუქციის გარდა შეიცავს სამ კენკრას: შტოში, ჩავი ცირცელი და წითელი მოცვი. თვითონ კენკროვანი კოქტეილი სრულიად უსაფრთხოა ბავშვებისთვის, არ შეიცავს ქიმიურ საღებავებს და კონსერვანტებს. აქ შედის ისეთი ვიტამინები, როგორიც არის ა ვიტამინი, C ვიტამინი, პპ ვიტამინი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია სისძარღვებისთვის, მხედველობისთვის. შეიცავს ისეთ მიკროელემენტებს, როგორიც არის იოდი, კალიუმი, ნატრიუმი, მოლიბდენი. მოლიბდენს ხაზი მინდა გაუსვა, იმიტომ რომ მოლიბდენი ეს არის მიკროელემენტი, რომელსაც შეუძლია კბილის მინანქარში შეაკავოს ფტორი. ამით ბავშვების კბილებს დაიცავს კარიესისგან. კენკრის კოქტეილი გემრიელი, სასარგებლო და სასიამოვნო საკვებია, რომელიც დიდი პოპულარობით სარგებლობს მოზარდებში. კომპანია ტენტორიუმი გახლავთ 23 წლიანი გამოცდილების კომპანია. საქართველოში უკვე მეოთხე წელია რაც არსებობს და აწარმოებს ძალიან ბევრ სასარგებლო პროდუქტებს ბავშვებისთვის, მათ შორის არის კენკრის კოქტეილი, რომელიც ძალიან პოპულარულია ბავშვებში და ერთ-ერთი ლიდერია გაყიდვებში ჩვენ პროდუქტებს შორის. ის არის ძალიან გემრიელი, ბავშვებს ძალიან მოწონთ და მშენიორად მიირთმევენ უგემრიელეს კენკრის კოქტეილს. ადამიანის ჯანმრთელობის ძირითადი საფუძველი სწორი კვებაა. გონიერი ბავშვის ზრდისა და განვითარებისთვის კი კენკრის კოქტეილი შეუცვლელი საკვებია.